მოგესალმებით. პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი. დღეს პარასკევია, 1 ივლისი. როგორც ყოველთვის საღამოს 11-ის ნახევარზე პირდაპირ ეთერშია საავტორო გადაცემა, თავისუფალი თემა გიორგი გერმანიძესთან ერთად. მე გახლავართ ვარ გიორგი გერმანიძე, პოლიტიკური პარტია საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი. Da, dres charmogidgen dgevandel stumars, batoni Zaza Nanobashvili, batoni Zaza gakhlavt martmadidebelta krebulis khemzvaneli. Dres chven gvekneba zalyan zainteresov tema, es ikneba chipiani pasportebi da ID baratebis irgulibisa obrubisa obrebt akhali msofilo tsesrigis shesakheb, am globalistebis shesakheb da ase shemdeg. Vitsi rom amas chveni maqurebeli, bevri maqurebeli elis me ara ertkhel momzeres da ertkhel telefonit darekes chven studiashi da gvkhoves rom ise shevekhet shevekhot am temas ara ertkhel tavistavat da chven kidev shevekhebit am temas ara ertkhel dges das kidev sva dgeebshits მე შეგახსენებთ რომ ჩვენი ტელეფონის ნომერია 2388105 დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ზარი აბსოლუტურად უფასოა 2388105 ასევე რეგიონებიდან თუ დარეკავთ დაგვირეკეთ კოდი აკრიფეთ აუცილებლად 032032 2388105 ასევე შეგვიძლია დაგვირეკოთ Skype-ის საშუალებით ობიექტივი ინგლისური ასოებით Skype-ში დაგვიმეგობრდით და შეგვიძლია დაგვირეკოთ და მოგწეროთ ასევე Facebook-ზე შემი Facebook-ის გვერდის მისამართი არის გერმანიძე გიორგი ინგლისური ასოებით შეგვიძლია დამიმეგობრდეთ მომწერეთ თუ ვერ თქვა ტელეფონით ვერ დამიკავშირდებით და ან Skype-ით ვერ დარეკავთ იქნებ Facebook-ზე მომწეროთ ან მოსაზრება ან შეკითხვა და მე ვეცდები რომ გიპასუხოთ და ბატონო ზაზაც შეესწება რომ გიპასუხოთ ამ თქვენ კითხვაზე. ჩვენ შეგახსენებთ შეგიძლია გვიყუროთ და გვისმინოთ ანუ გვისმინოთ რადიო საშუალებით FM 105-დან 0 სიხშირეზე ეს თბილისის ტერიტორიაზე. რაც შეეხება ტელევიზიაში შეგიძლიათ გვიყუროთ სხვადასხვა კაბელური ტელევიზიების საშუალებით, ინტერნეტის საშუალებით, ან objektivi.net არის ჩვენი ვებსაიტი, მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეგიძლიათ გვიყუროთ ინტერნეტიდან, ჩვენი ვებსაიტიდან. ასევე სატელიტური თეფშების საშუალებით 42 გრადუსზე და ახლა შეგიძლიათ უკვე უყუროთ ჩვეულებრივი ანტენის და ჩვეულებრივი სიგნალის საშუალებით, თქვენ იცით რომ რამოდენიმე კვირა უკვე ჩვენი ტელევიზია გავიდა მეტრულ სიგნალზე, ანუ თავისუფალ სიგნალზე გავიდა, ანუ მთელი საქართველოს ტერიტორიაზე, თითქმის მე ვიტყოდით მთელი საქართველოს ტერიტორიაზე, თქვენ შეგიძლიათ უყუროთ ობიექტივს უკვე ჩვეულებრივი ანტენები და ჩვეულებრივი ტელევიზორებით, ასე ვთქვათ. ამ ეს აცნობეთ თქვენს მეგობრებს, ახლობლებს, კოლეგებს, ნაცნობებს, ნათესავებს და მათაც უყურონ, უთხარით რომ მათაც უყურონ და გაიგონ სიმართლის ხმა, სიმართლის ხმა ყველგან ყოველთვის და ყველაფერში. მედია კავშირი ობიექტივი. ბატონო ზაზა, მოდით დავიწყოთ საუბარი ჩვენ ამ თემაზე, რა თემაზე ჩვენ ვაპირებთ დღეს საუბარს. გავაგრძელოთ ალბათ. ეს დიდი ციკლი, რასაც აბსოლუტურად ბოლო პერიოდში სულიერი ბრძოლა ხდება საქართველოს მივესალმები. თუ კი რამე საშუალება მეძლევა ყოველთვის ვცდილობ რომ ასე თქვა პატარა იმ ჭრილშიც კი უთხრა ჩემ სანამ მამულეებს ის რაც სას გულით დავატარებთ იმ ტკივილს, რაც გარშემო დღეს ხდება, ის სულიერი ბრძოლა, რაც დღეს საქართველოს ხვდა წილად და ეს სულიერი ბრძოლა არის უკვე მუდმივი ხასიათის, უკვე წლების მანძილზე, მაგრამ უფალი მოწყალეა და ყოველთვის მოგცემს იმის ძალას, რომ ჩვენ სადაც გადაეცოდვა, რომ გარდაემატოს მადლი, თუ კი სარწმუნოებით და სასოებით მოექცევით. და უფალს ასე თქვა სასოების განწყობით შევღაღადებთ. დღევანდელი დღეს მინდა მადლობა მოგიხადოთ მოწვევისათვის. ჩვენი გაცნობა თვითონ იუსტიციის სახთან მოხდა. მადლობა უფალს, იქ სადაც აქცია იყო ძალიან დიდი სასულიერო პირთა თავკაცობით და ჩვენ ასე თქვა ბრევლი ვიღებდით ჩვეულებრივი ადამიანები მონაწილეობას ამ ძალიან მტკივნეულ ერთობტკივნეულ თემაზე, რასაც ქვია აიდიზაცია და სამწუხაროდ გვინდა რომ კი გასაგებია მსოფლიო ასე ვთქვათ, საით მიექანება, საით მიედინება, მაგრამ კონკრეტული მაგალითები რა ხდება ევროპაში, დღეს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, რადგანაც საქართველოში შეჭირვება და ქართველი ხალხი ვერ ახერხებს ეს ინფორმაციის მოპოვებას და არ აქვს ყველა საშუალება, გინდაც იგივე უცხოეთში ყოფნის, ან შეიძლება სურვილიც, ან შეიძლება საშუალებაც არ აქვს ამას მნიშვნელობა, ძალიან ადვილად ხდება ქართველი ხალხის
მოტყუება, რამე თუ ჩვენ გვიხდება იგივე როგორც რეჟისორს, როგორც ასე ვთქვათ, ანჩისხატის მოლოცვების დროს სხვადასხვა ქვეყნებში ყოფნა და ძალიან სამწუხარო ფაქტებს ხედავთ და ჩვენ კიდევ უფრო გვეგონა რომ ახალი მთავრობა გადმოდგავდა უფრო ასე ვთქვათ შეიძლება დავარქვათ სვინდისის ნაბიჯებსაც, რამე თუ მათ პირობაც ჰქონდათ მოცემული გარკვეული იერარქებისადმიც, ესეც მინდა ვთქვა, რომელიც სამწუხაროდ გაწმილებულები დავრჩით ჯერჯერობით, რასაც უყურებთ და მოტყუება თვითონ ჯერ ტყუილი საკადრესი საქმე არ არის და მერე სასულიერო პირებისადმი და თანამებრძოლების როცა მოატყუებ და შენ ამომრჩეველს, ხო? ეს კიდევ ორჯერ და სამჯერ მშობლად უფრო დიდი ცოდვა არის და მძიმე არა ქართული და არა კაცური საქციელ, ესეც მინდა ვთქვა. თუმცა ჯერ ბოლომდე ბრალს არ ვდებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც ამისკენ მიდის ეს ყველაფერი, რაც ძალიან საწყენია იმის მაგივრად, რომ ჩვენ მომზადებულები ვიყავით, რომ რაღაც გვერდში დავდგომოდით, თუნდაც აი ამ ბრძოლაში. მე არ ვიძახი რა ხა მესმის, მე ხიათ შეიძლება პირდაპირ არ იყოს ბრძოლა, მაგრამ ისიც გვესმის ქვევით, ასე ვთქვათ, რა ხდება და საით მიდის მიმართულებები და ამ საკითხთან დაკავშირებით განსაკუთრებით უკვე რამდენი თვე არის ველოდებით, რამდენი თვე არის ძალიან ლოგიკურ ასე ვთქვათ შეხვედრებს სასულიერო პირები, ასე ვთქვათ ერთობით რაღაც თანხობრივათაც იმითაც კრეებთ, რომ იგივე ქორთიათ მერიოთში შეხვედრები, იგივე ის, რომ არ მოვაკლოთ რაღაცა აი ამ კუთხით ამ თემას და სამწუხაროდ ნაბიჯები ძალიან დორე და პირიქით უნდა ითქვას, რომ აი თუ კი შემართებით იძახდნენ იგივე დღევანდელი იუსტიციის მინისტრი ქალბატონი თია, რომ პირველად წინააღმდეგი იყო იმისი, რომ ალტერნატიული საბუთები როგორ შეიძლება რომ დაშვებული არ იყოს, ადამიანები დისკრიმინირებულები არიან ქვეყანაში და ასე ვთქვათ, აი ესეთი სიმართლის ხმით საუბრობ და დღეს ნელ-ნელა ეს ხმა არამც თუ შესუსტდა, არამედ ჩვეულებრივ რითმში გაგრძელდა ძველი ნაციონალური მთავრობის დროინდელი პროპაგანდა აიდიზაციასთან დაკავშირებით და არამარტო აიდიზაციასთან დაკავშირებით. ის სამი მიმართულება, რომელიც აი ეს მსოფლიო თქვენ ახსენეთ იმპერია თუ როგორ შევარქვათ, ხო, ეს გლობალური ყველა რო გზნობს, ეს ხო რაღაც ზალა, რომელიც მართავს ამ ყველაფერს და ყველგან იგზნობა, ყველა ქვეყანაში იგზნობა აბსოლუტურად, ეს ხო, ეს აი ამ სამ ძალიან დიდ ასე ვთქვათ მიმართულებაზე არის და მდგარი ეს სიცრუეზე და ეს პირველი, რომელიც ასე ვთქვათ თემატურად და სახსრობრივათაც და ფინანსურათაც აფინანსებენ, ეს არის ელექტრონული მართველობა. მეორე, ეს არის სოდომიზაცია და ასე ვთქვათ გარყვნილობა და ათიმცნების საწინააღმდეგო მცნებების კანონების შემოღება და ლეგიტიმაცია, ეს პრაქტიკულად ნორმალურ ფორმატ ხდება აბსოლუტურად. ეს ჩვეულებრივი მიმართულებები, რომ ათიმცნება უნდა გაუკუღმართეს, ეს არის პირველში ანტიქრისტიანული სამეფოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნიშანი და მესამე კიდევ არის ეს ეკუმენიზმი, რომელიც ასე ვთქვათ ქრისტიანმაც და ქრისტეს ჯვარცმელმაც რომ ერთად უნდა ილოცოს და ესეთი ულოგიკო ესე იმპერია დამყარდეს, რომ ერთმანეთთან ასე ვთქვათ ადვილი დასამონებელი. ამასთან ერთად კიდევ პატარ-პატარა ქვეპუნქტები აქვთ ტრადიციულობასთან დაკავშირებით, პატრიოტიზმთან დაკავშირებით, ამა თუ ადამიანი, მოსუსტებული ადამიანი, ცოდვაში ჩაგდებული ადამიანი უფრო ადვილად გახდება მსხვერპლი ყოველივე ამისი და ადვილი სამართავი იქნება და ამას უნდა დაერქვას მსოფლიო მოქალაქე. და სხვათა შორის დღეს რო გვეუბნებიან იგივე აიდიზაციასთან დაკავშირებით, რომ ვთქვათ ელექტრონული პასპორტი რას მისავს, ეს მარტო უბრალო პასპორტი არა, ეს სწორედ აი ამ სამი მიმართულების, რაც ამ პასპორტთან ერთად მიმდინარეობს. აი თქვენ გახსოვთ საბჭო და კავშირის დროს, როცა გამოჩნდა სახე ძალიან ისეთმა მიამითმა ხალხმა და ასე ვთქვათ ისეთი შემართებულმა ხალხმა, მართალი სულის ადამიანებმა, რომელსაც მართლა ჯეროდა იმ პერიოდში, რომ მართლა რაღაც ესე ვთქვათ საბჭო და კავშირი რაღაცას წარმოადგენდა, გამოვიდნენ და სახალხოდ დახიეს ეს საბჭო და კავშირის პასპორტები, იმიტომ რომ აღარ უნდოდათ შეურაცხყოფილად გზნობდნენ თავს ესეთი კანონმდებლობის ქვეყნის ფეშ ყოფ ხელმოწერა ქონდათ, რომ ისინი იყვნენ ამ ქვეყნის მოქალაქეები. და იქ სადაც ათიმე მცნება გაუკუღმართება და მთლიანად ანტიქრისტიანული კანონების ლეგიტიმაცია მოხდება, თვითონ მოქალაქეობა, აი ესეთი ქვეყნის მოქალაქეობა, ხო, თვითონ ასე ვთქვათ უკვე ცხადყოფს იმას, რომ შენ ხელს აწერ ასეთი ტიპის მოქალაქეობაზე და იმას დამატებული კიდევ, რომ ეს არის ჩვეულებრივი ელექტრონული ასე ვთქვათ მართველობა, რომელიც პირდაპირი სახე არის ანტიქრისტეს ბეჭდისა, რომელიც დღესდღეობით ჩვენ იმპერიაში ცხოვრობთ, თუმცა შემოსულია და პირდაპირ მარჯვენა ხელსა და შუბზე ჩვენს თვალწინ ხალხს უკეთებენ ამ დროს თავის დამშვიდება და ამ დროს იმაზე საუბარი, რომ რა არის აქ ვთქვათ მაგალითად ან კიდევ რომ თუნდაც რაში უშლის ეკლესიურობას ხეს, ეს არის პირდაპირ ფარისეულობის ტრიუმფი.
Ogor ist ja Upali, ich meine, wie kann da gibt's im Droh ist natürlich, ich meine, kaputt ist, egal, da guckt auch Upal, man da guckt klar, um, du kannst Logos gehen da ist ja egal, das ist ja egal, sonst sagt man die Leute, ciao, wartet da, also du kannst, also die guckt da gibt's, ich meine, das ist Sache, was ich, zahlen am Zimmer, apokalypse Periode, das ist ja sauber, das ist alles, jetzt meine ich, was ich nehm du, Хтеба абсолютноц хшират сапириспиро, рац ძალიან ასე თქო ткиნეული არის. Მე გავაგზელებ თემას შემდეგში დაგითმობთ თქვენ კი აუცილებლად. Შეიძლება შევახსენებ ჩვენ სტანდარტ მაყურებელს, შეგვიძლია დაგვირეკოთ 2-398-105, ჩვენი ტელეფონის ნომერი უცვლელია 2-398-105, ასევე Skype-ის საშუალებით, ობიექტივი ინგლისური ასოებით დაგვიკავშირდით და დაგვისვით კითხვები. Მე ერთ-ერთი საჩვენებს დავამატებ ბატონძალზე რომ აი ზუსტად თქვენ მართალი ბზანეთ რომ აი იგივე ჩვენი ქრისტიანული ფილოსოფია რაც არის am globalistებს უნდათ რადონეზე მიიყვანონ იცით აი როგორც დღეს ჩვენ მითოლოგიაზე რომ ვლაპარაკოთ ხო ეს ზევსს საუბრობთ და ასე შემდეგ ხო აი მითოლოგიურ მოვლენებზე რომ საუბრობთ აი ამ ეს ამ დონეზე უნდათ ხო გადავიდეთ ანუ ეს ზღაპრის ზღაპრად იქცეს აი ძველ მოგონებად იქცეს აი მითოლოგიათ იქცეს ქრისტიანობა ყველა ხერს მარობენ დოკუმენტური ფილმებია მეცნიერული ისეთი გაკეთებული მაღალ დონეზე ნუ ხე Discovery Channel-ი ხო როგორც აკეთებს და History Channel-ი და ეს თქვა National Geographic და ასე შემდეგ ხატავენ ორსულს განახებენ იმას კანდაკებას მარია მაგდალენელის გამიგეთ ეხა мама ვინ არის ხო წარმო მოგედინიათ ეხა ვითომ ესე და ნუ ესე იგი გამეორებაც არ მინდა ესეთი ამაზრზენი რაღაცებია რა აი გულისამრევია თქვა ესე იგი ყველა შესაძლო გზით ცდილობენ რომ ქრისტიანობას ესე იგი თქვა მიაყენონ და სათუ რელიგიურ ფილოსოფიას ნებისმიერ რელიგიას რა და განსაკუთრებით ქრისტიანობას რომ მაქსიმალურად ადამიანში ეჭვი გააჩინონ და ათეიზმი დათესონ ესე იგი ისიც კი თქვა აი ჩვენ ხო არის ტერმინოლოგია ჩვენ წელთ აღრიცხვამდე ქრისტეშობამდე და ქრისტეშობის შემდეგ ხო თქვა ტერმინოლოგია 20-ათ თარიღზეა საუბარი ხო და ინგლისურში ეს ჟღერს ესე before christ bc ანუ რა before christ და ახლა გააკეთეს bce before common era ანუ ჩვენ ანუ ჩვენ ხანამდე ანუ ქრისტეს სიტყვა ასე თუ მაქსიმალურად უნდა რომ ამოიღონ ეს სიტყვა რომ ქრისტეს ხსენება არ იყოს იმიტომ ეს ავტომატურად მესიჯია რო ეს ქრისტეს თქვა დაბადება რაც რეალურად იყო ხო ეს უდიდესი მოვლენა სამყაროს ისტორიაში ეს უნდა რომ მაქსიმალურად ესე იგი მოსპონ გამიგეთ და ხო აბსოლუტურად იმის გარდა რომ მონობა მიდის ხო თავის და დამონება მოსახლეობის მსოფლიოსი ამასთან ერთად რასთავარია რელიგიური ბრძოლა მიდის რომ მან წმენა შეურყიონ ადამიანებს და ათეისტები გახადონ გამიგეთ ანტიქრისტეს სამსახურში ჩადგეს ყველა რეალურად რა არ გამხრალა და ჯერჯერობით არ არის ძლეული ბოლომდე ბოროტი რომელმაც ათასეულობით ყრმა მოწყვიდა იმის გამო რომ ერთ-ერთი ეგონა რომ მათში ქრისტე იყო ანუ ის რაც საფრთხო საქმე ხდება ის რაც ქრისტესთან დაკავშირებული ესაც ჭეშმარიტებასთან დაკავშირებულია იქ ისევ გააფთრებული და გაათმაგებული ბრძინავს და ებზვის ამ ყველაფერს ყველა ხერხით აბსოლუტურად განსაკუთრებით ახლა 21 საუკუნეში უკვე აი ეს ასე ვთქვათ მასმედიის პროპაგანდა ძალიან ისე მარჯვედ ჩაიგდო ხელთ და ცდუნება მიდის ძალიან ესეთი ხმამაღალ ტონზე და რელიგიის ხო და რელიგიის შერაცულება უნდა აი პოპკულტურით გამიგეთ აი ამ სისულელებით ამ სერიალებით ამ თქვათ ის რაღაცა უაზრო მუსიკალური თქვათ ხელოვნებით და ასე შემდეგ ვითომ ხელოვნებით და ასე შემდეგ და ამ საშინელი თქვათ პოეზიით ვითომ პოეზიით აი იდეისადის ნაირი წერლები და პოეტები ხო წარმოგიდგენიათ ეს აბსოლუტური ავანტყოფი ხალხი აი ამის შერაცულება მიდის ამ პოპკულტურის რასაც დღეს ტელევიზორში ჩვენი ახალგაზრდები უყურებენ და ამ გარყვნილებას ხო იგივე 1000 გვარი გზით აი ამით უნდა ჩანაცვლება რომ ეს იყოს მთელი თქვათ ფილოსოფია და ეს იყოს ფასეულობა რომ განახონ ვიღაც კარდაშიანების ოჯახი როგორ ცხოვრობს და ვიღაცა ეს როგორ მიდის ეს გარყვნილება და ეს ღალატი და ეს უბედურება ეს ანუ ამაზია მთელი ანუ გაართონ მოსახლეობა ამით გადაართონ ადამიანი რომ გადაართონ აბსოლუტურად რომ დააუწყდეს თქვათ ჭეშმარიტება იმიტომ არის ამქვეყნიული აი ხლა
Europa ist ja auch gamitiert, da tun das Katholizismus, Marat, Omas, du kannst Suli, Rebashi, die tun, ich habe Papi Zagnisch, Samas, Rom, Romis Papi, Rom, es ist gamitiert, Rebaganitsa, die tun, mit Rom, so Materiasi, Agebuli, absolut, Akku, Niuri, Samot, Hero, Gadau, ist Kusadamias, ist das, oder Christian, aber Pirikit, Pirikit, Tim Cheshmar, aber Sinam Dules, Azaris, es ist Gardasuale, Badamianis, ist das, Azaris, Sheni, Sotoa, Missi, Munanieber, Moas, Rosadamian, Mampatra, Sotis, ჩვენ პრაქტიკულად უყურებთ ხო ღმერთი მოწყალემარ ესე ადვილად არ უტევებს ადამიანებს სოთას ამას თავისი შესატყვისი ناقოფი ჭირდება ყოველივე ამას და ამ ამისთვის ყოველთვის გვაფხიზლებენ იმიტომ რომ მერე იმ ბოლო ზარისთვის როცა ჩამოკრავს ადამიანისთვის ხო ის ძალიან ასე ვთქვათ მტკივნეული კი არა უკვე ხდება ისეთ შეიძლება საბედისწეროს რომ გამოუსწორებელიც აღმოჩნდეს ადამიანისთვის და საუკუნო ტანჯვა და წამება და აი ამისთვის გვაფხიზდეს ამისთვის გვამხნევებს თელი სახარება და ამიტომაც არის სწორედ რომ ჩვენ უნდა გამოვიღვიძოთ გამოფხიზდეთ და ყოველწუთას უნდა ვიყოთ ასე ვთქვათ მებრძოლი სულით აღჭურვილები კი შეიძლება გვიჭირს შეიძლება ასე ვთქვათ არც მე და არც თქვენ და არც სხვაც ასე ვთქვათ გამორჩეულები შეიძლება ვერ დავირქვათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საკუთარ თავს უნდა მოთხოვოთ დღეს გამორჩეულება, იმიტომ რომ სხვანაირად აი ამ ყველაფერს რომ გარდავიდეს ერი და ადამიანი, ხო, ძალიან რთული იქნება. მე კიდევ მინდა უფრო კონკრეტიკასაც შევეხო, ბატონო გიორგი, იმიტომ რომ თვითონ ვიყავი აი ივლისის თვეში ხვალ ჩვენ პრეს კონფერენცია გვაქვს პრაიმ ტაიმში ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რადგანაც ესეთი ასე ვთქვათ მტკიცებულობებით მოითხოვეს უკვე იუსტიციის სამინისტრომ, ხო? ჯერ მტკიცებულობები, რომ თავისუფალნების ხელყოფა ხდება და აბსოლუტურად სახარებისეულად ფულის ერთეულის გაუქმება ხდება, ეს პრაქტიკულად ხდება უკვე ჩვენს მეტროებში, ჩვენთან არცა არ ხდება, მსგავსად მე სპეციალურად გადავიღე მასალები თუ ფრანგულ მეტროებში, თუ იტალიურ მეტროებში. მიხვალ ჩვეულებრივ ფულის ერთეულით აიღებ იმ პატარა ბილეთის სახის იმას გასაშვებს და ჩვეულებრივ ხდება. აქ ფულის ერთეულების ნელა ირიცხება. ეს სპეციალური მუშაობები ამასთან დაკავშირებით. საჩუქრად არავინ არაფერს არ იძლევა ჩემო კარგო ხალხო, ახლა მინდა უბრალოდ გითხრათ ის, რომ ჩვენ შეგვაჩვიეს იგივე პატარ-პატარა მასტერკარდები თუ იმაში რომ შევდივართ კიდევ მაღაზიებში პატარ-პატარა პოპულის ესენი ეს შემთხვევით არ ხდება. ესენი ჩვეულებრივ იქ სისტემა თვითონ საბანკო სისტემები ამას ნერგავენ და ადაპტაციას უკეთებენ ადამიანს, რომ ფულის ერთეული დაივიწყოს ადამიანმა და პირდაპირ კავშირში შევიდეს. ამასთან დაკავშირებით, სწორედ ახ საფრანგეთში როცა ახლა ჩვენ ვიყავით, იქ გაგვიმას მიზნე მე არ მინდა გაუსრო მოვლენებს სიხვალ კადრებსაც გაუშვებთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ აუცილებლად თქვენთანაც პირველად ვიტყვი იმას, რომ აბსოლუტურად ერთი რამე მინდა გითხრათ. მიუხედავად რომ ევროპა იქით მიექანება, მიუხედავად რომ სოფლიო იქით მიექანება და ჩვენც მათ შორის უნდა ვაღიაროთ, რომ იქით მივექანებით, წინააღმდეგობები ძალიან დიდია და წინააღმდეგობები ისეთია, რომ რეალური საქმიანობა ჩანს. ახლა მე ძალიან ასე ვთქვათ, მორიდებითაც მოვეკეცი და ძალიან ასე ვთქვათ, დიდი სიტყვა ჩვენე, მაგრამ ცოტა ესეთი პირდაპირობა ჩვეოდა კიდეს და მით უმეტეს ასეთ ვითარებაში ვერანაირად ვერ დავმალავ. ქალბატონმა თეამ, სადაც ქვეყანაში, საფრანგეთში ისწავლა, მე გაოგნებული დავრჩი, მე მაინც აქედან ინფორმაციით ვიცოდი, რომ იქ იყო ალტერნატიული პირადობის მოწმობები, გადამოწმების საფუძვლის კოსტო ჩვენ ესე გვეუბნებოდნენ. მაგრამ ალტერნატიული საბუთები კი არა, საერთოდ არ არსებობს იქ ID ბარათი. აი, ჩვენ სპეციალურად წამოვიღე. ჩიპიანს გულის მოთხოვ. ჩიპიანი პასპორტები, ჩვეულებრივი უბრალო, ანუ ჩვენ რა პირადობის მოწმობებიც გვაქვს, სპეციალური ასლები დავამზადეთ, სხვა სხვა ქვეყნის ასლებს ვამზადებთ ამასთან დაკავშირებით და გაკვირვებული დავრჩი იგივე იტალიაშიც არის ჩვეულებრივი, ეს არის 2013 წელს გამოსული პირადობის მოწმობები, არ გეკონოთ რომ რაღაც წინანდელია, ან არ შემოსულა თვითონ რეესტრში შეიძლება. Facebook-ზე ხორ დაგიდიათ ეს შემთხვევაში. არ შე, დამიდია პირველი ინფორმაციას ახლა ვიძახი და ხვალ გაუშვე პირველ ექსკლუზიურ მასალას ამ თემასთან დაკავშირებით. თვითონ პრეს კონფერენცია. აუცილებლად, აუცილებლად. ეს არის ძალიან ასე ვთქვათ, ჩვენ ხალხს კიდევ ასე ჩვენი ადამიანების სულების გაყიდვის ფასად ჩვენი მთავრობა წინამთავრობის მსგავსად ატყუებს მოქალაქეებს, რომ ეს არის ჩვეულებრივი ევროპული მაგალითი, რომ ეს არის ევროპული ტენდენცია, რომ ეს არის ჩვეულებრივი ასე ვთქვათ ევროპის გზაზე მავალობა. ამ დროს საფრანგეთის რეესში შევედით შიგნით, ქალბატონს თხოვეთ გადაღება აგვიგზავნეს, მაგრამ გამოგვატანეს ჩვეულებრივი მასალა მათი ოფიციალური ვებგვერდი, სადაც კანონი, რომელიც 2012 წლის ბოლო კანონი თარიღდება, იქ არის ესეთი საკონსტიტუციო საბჭო, თუ ქალბატონმა თეამ ასე ვთქვათ თავისი სპეციალობით ვერ მიიღო საკმარისი
გამოცდილება იმ ქვეყანაში მე მინდა რომ ასე თქვა მივეხმარო და უთხრა რომ 2012 წლის 12 მარტს საფრანგეთის საკონსტიტუციო საბჭომ კიდევ ერთხელ უარყო და გამოხატა დიდი აღშფოთება აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით იმიტომ რომ იქაც გავიდა ეს საკითხი აი ამ ელექტრონულ მოწმობებთან დაკავშირებით რომლებიც ეხება ყველა ფრანგისთვის ბიომეტრიული ელექტრონული პირადობის მოწმობის მიღებას საბჭოს მიაჩნია რომ პირადობის მოწმობის ტექნიკური მხარე გარკვეულ შეკითხვებს ბადებს ისინი აცხადებენ რომ ბარათზე ჩაწერილი მონაცემები გამოყენების მოცულობა ტექნიკური მახასიათებლები არ ღვევს და არ იცავს ადამიანის პირად ცხოვრებას და მის უფლებებს. ზემოაღნიშნული კანონპროექტი ძალზედ ბუნდოვანია და სამომავლო დახვეწას საჭიროებს. კანონის მესამე მუხლის თანახმად ბიომეტრიული პირადობის მოწმობის ფლობელს შეუძლია მოათავსოს ბარათში ის მონაცემები, რომელიც მისთვის სასურველია. ამ ოპერაციის შემდეგ პიროვნება შეყვანილია ელექტრონულ საკომუნიკაციო ქსელში, რასაც იგი ელექტრონულ ხელმოწერით ადასტურებს. ყოველივე გამოყენების შემდეგ საიდენტიფიკაციო მონაცემები გადაიცემა ელექტრონული გზით. საკონსტიტუციო საბჭო ადგენს, რომ ამ დებულებაში ბოლომდე არ არის დაზუსტებული მონაცემთა ბაზის სისწორე, სიზუსტე და მოქნილობა, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ადამიანის პირადი ცხოვრების დაცვის გარანტიები და მონაცემთა კონფიდენციალურობა. ამის გამო კანონპროექტი შეჩერებულია საკონსტიტუციო საბჭოს მიერ. აი ახლა საფრანგეთში, ესეც გამოთქვა ქვეყანაში, სადაც მე ვიკითხე და დაახლოებით, ესე იგი, უბრალო ქალაქი, საფრანგეთის უბრალო ქალაქი და 6 მილიონობით ქალაქია, აში მეტი ოპერაცია ხდება საბანკო თუ გადასარეცხი რაც უნდა ელექტრონული საბუთით ჩოულებრი ვითომ საქართველოში უნდა მაგ პროგრესის გზით უფრო წინ უნდა წავიდნენ და იქ ართმევენ ამ ხელა ქვეყანაში სადაც უბრალო ქალაქი საქართველოს რაც მთლიანად მოსულობა აქვს იმდეს ფარავს და შეიძლება უფრო მეტად ასე მეცოდ უფრო 300-მდე მეცოდ შეიძლება გარკვეული დიდი სოფელსაც კი ქონდეს რომ იმ ხელა მოძრაობა თვითონ საბანკო რასაც ასე ვთქვით მთლიან საქართველოს საქართველოს ხო იმიტომ რომ ინდუსტრია მუშაობს რეწველობა მუშაობს სოფელსაცო ყველა ადამიანი აბსოლუტურად დაკავებულია და ბუნებრივია რომ ეს ჩვეულებრივი ესე იქნება იქ ართმევენ თავს და აქ ხალხს ატყუებენ რომ ეს არის პროგრესი და ეს არის და ეს ჩამორჩენილი ხალხის ჩვენი ექსპერიმენტია ხალხმარ ანახაო ხო გონია რომ ჩამორჩენილები ვარ ჩვენ რომლებიც ასე ვთქვათ აი ამ პირადობის მოწმობაზე რეალურ მონაცემებს ვაძლევთ რომ ადამიანი არ უნდა იყოს ტექნიკაში ჩართული და ტექნიკა ადამიანისთვის უნდა იყოს გამოყენებული თუმცა ტექნიკის ინამდე ჩვენ არა ვართ ხო ესენი ასეთი აყოლებულები არიან და გონიათ რომ ეს არის რაღაცა ასე ვთქვათ დიდი პროგრესი და ისთვის ჭირდებათ ან რას არისხავენ ისეც ან რა საჭიროება ამასთან დაკავშირებით დიდი ქვეყნები ახლა სამ დიდი ქვეყანას პატარა ქვეყნებს აღარ ჩამოგეთვით შეიძლება შემოუშვათ მას ბატონზე და მე გავაგზავნოთ. ინგლისი, საფრანგეთი და იტალია. სამი ქვეყანაში არის ჩვეულებრივი პირადობის მოწმობა. აი რა ამაზე მეტი რა უნდა ეთქო. იახტია. მე თვითონ შორის აი ზარი შემოუშვათ და მე გეტყვით რომ გერმანიაში რა მოხდა მაგასთან დაკავშირებით. ბოდი შემოუშვათ ზარი, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, საღამომშვიდობის ისაუბრეთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. მე მიწერია პირადობის მოწმობაში ეროვნება ქართველი. დიახ. და არც ვაპირებ რომ გამომიცვალო ეს ჩემი პირადობის მოწმობა მიუხედავად იმისა რომ საცხოვრებელი ადგილი გამომიცვალე და იძულებული ვარ რომ გამომიცვალო ეს პირადობის მოწმობა მაგრამ კატეგორიულად წინამდები ვარ არ გამომცვლი პირადობის მოწმობას მაგრამ სანამ არ მივიღებ ალტერნატიულ პირადობის მოწმობას და სანამ არ დაფიქსირებს ამას მთავრობა ეს ერთი და მე წამყვანს მინდა ვკითხო ძალიან თქვით არ გამიჩიშოთ ეთერი და მინდა გითხრათ რას ფიქრობთ საერთოდ კონკრეტულად პატრიოტულ ალიანსზე ძალიან მომწონს თქვენი გადაცემები ხშირად უყურებ მაგრამ არ მომწონს თქვენი პიარი დასავლურ ფასეულობებზე და საერთოდ არ მარტო თქვენ და მომავალი პოლიტიკოსები რომელთაც გიდა შესვლა პარლამენტში ის ჟურნალისტები რომელიც ამ ფასეულობას აპიარებენ ძალიან გამაღიზიალებელია დასავლურ ფასეულობას ვაპიარებ ჩვენ რა წარმოადგენს დასავლეთი და რა წარმოადგენს ნატო გამოდის თქვენი ხელმძღვანელი ბატონი თავსაბურავი და საუბრობს რომ ძალიან კაია ნატო მაგრამ არ გულგებს ძალიან კარგად ფიცი რომ ნატო ძალიან ცუდია ისიც კარგად ვიცი რომ არ მიგვიღებენ და არ არის საჭირო ამის გაპიარება დასავლეთის ფასეულობები. შვედეთმა მიიღო ინცესტი. გინდა ინცესტი საქართველოში? ამის გაპიარება დაანებეთ არის. არ უნდა მიყოს ნეიტრალური სახელმწიფო. ალბათ თქვენ ეტყობა ერთი წამით, ალბათონო, თქვენ ეტყობა არ ვიცი, უსმენთ ეტყობა ჩემ გადაცემებს ეტყობა თქვენ არ ეტყობა არ უსმენთ, ალბათონო. რა ვიცი, მე თქვენ თუ არა, როც საოცარია ესე იგი, ჩემი გადაცემები დღედაღამე იმაზეა, ლაპარაკი
ამაზე ვლაპარაკობ დღე და ღამე. ჩვენ სულ გადაცემაში რომ ფრთხილად უნდა ვიყოთ და დასეულურ ფასეულობები არის ის არ არის რაც ზოგს გონია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სულ მაგაზე ვლაპარაკობ და პირდაპირ ვაფრთხილებ ხალხს ყველას და უყვები იგივე ამერიკული ცხოვრების ნიუანსებზე, ევროპული ცხოვრების ნიუანსებზე, რომ ფრთხილად უნდა ვიყოთ და ფრთხილად უნდა ვიყოთ ნატოზე, ნატო მე სულ ნატოზე მე არაერთხელ მითქვამს რომ თან საერთოდ მე ვფიქრობ, მე პირ შემიპირადი აზრია ეს რომ საქართველოს ნატო საერთოდ არ ჭირდება. მე ეს არაერთხელ მითქვია საერთოდ. Da, ჩვენ იგი დასავლური ფასეულობები, ჩვენ ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა შერჩევით უნდა მივიღოთ, ისიც ძალიან კიდე საკითხავია დასავლური ფასეულობები რა არის, ჯერ უნდა გავარკვიოთ, ჯერ არ დასავლური ფასეულობები ამ წუთას. ხო, ესე ბატონ დავითაც მე ბატონ დავითაც თანაც მე არ მომისმენია ეგეთი რაღაც რომ ნატო ძალიან კარგია და უცბად უნდა შევიდეთ. Ara, ეს ყოველთვის იძახის რომ ეს განხილვის საგანია და ეს კამათის საკითხი უნდა იყოს. ის მე არასოდეს არ მომისმენია ბატონ დავითისგან რომ ეს ძალიან კარგია. ერთი არ ნაგებულობს ნატოში, ჯერ აქედან დაიწყოთ მართლაც. Და მეორეც ერთი რა ვიცი, თქვენ თუ ჩემი გადაცემებს უყურებთ და არის არსებობს ჩემი გადაცემების მთელი არქივი ჩვენს ვებ გვერდზე, objektivu.net. ქალბატონო, ასევე ჩემი გადაცემები არსებობს YouTube-ზე. შეგიძლიათ ჩემი გვარი აკლიფოთ უბრალოდ ინგლისური ასოებით, გერმანიზე და იმიტომ ჩვენ ამოაგდებს YouTube-ზე უამრავ გადაცემას. და შეგიძლიათ უსმინოთ და მიხვდებით მერე ნამდვილად ჩემი გადაცემებს თუ რა როგორი სახე აქვს. ეს რა თქმა უნდა ახლა უბრალოდ მოდით დაწმუნებული ვარო იგივე ერთი საათი შემოუშვა და მე გავაძლევთ შეიძლება ერთი საათი შეიძლება შემოუშვა საკითხთან ახლოს კარგი იქნება რომ კითხები იყოს საღამომშვიდობის ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით ალო დიახ გამოგესალმებით ქალბატონ ალო დიახ ისაუბრეთ უი გამარჯობა ბატონო გიორგი იცოცხლეთ გამარჯობა ამ ქალბატონს ეთყობა არასოდეს არ მოусმენია თქვენთვის თქვენ ხო ერთადერთი ადამიანი ხართ რომელიც პირდაპირ აშიშულებთ მთელ შეერთებულ შტატებს როდესაც გვიგრძალავთ უკვე წლის დალევასაც ესე იგი ტელევიზორების ჩართვასაც არა ჩართვას მართლა კი ესე პირდაპირ მნიშვნელობით კი არ ამბობ ეხლა მართლა ეგრე არ გაიგონ ესეთი ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა გელოდებით ხო ხანდახან მეშინია ვაი თუ აუგრძალოს საერთოდ ამგაც ესა რა ქვიან გამოსვლა ტელევიზიით მეთქი რომ არ დასწამონ რაღაც ისეთი ხო ხოდა ამ ქალბატონს ეტყობა არასოდეს არ მოусმენია თქვენთვის თორემ პირიქით მადლობის მეზე რა სიტყოდა პიარი კერა მიწასთან ასწორებთ ზუსტად ესე ვიცით და ყველა მეზე ის არ არსებობს ეგეთი გადაცემა ჩემი ოდესმე არა რა თქმა უნდა არ არსებობს და მე ახლა ერთი რამე მინდა შემოგთავაზოთ ბატონო გიორგი ილაპარაკეთ იმის გარშემო ალო გესმის ჩემი ბატონო გიორგი დიახ გესმის ხალბატონო ხო მე მინდა ილაპარაკოთ იმის გარშემო რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში არის ლაბორატორიები სადაც არამც თუ ადამიანის ზომბირება მოახდინონ და გიპნოზირება არამედ სახლებს ტოვებს ხეებს ტოვებს და ადამიანებს აკრობს ისეთი წამლები აქვს და ისეთი ქიმია აქვს უკვე ბიოქიმია დამუშავებული ფარმაკოლოგია თუ რა ქვია ამას მე არ ვიცი მე პროფესიისგან ძალიან შორსა ვარ ხო და ეს უკვე შემოსულია დიდი ხანია საქართველოში ვინც კი სწავლობდა იქ შემოიტანეს იხმარეს კიდევაც და იმიტომაც არის რომ დაბურებულები დადიან ესე იგი ახალგაზრდა ბიჭებიც კაცებიც კაცები და კასტრირებულებივით არიან არაფერს აღარ რეაგირებენ ახალგაზრდა გოგონები სულელებივით იცინიან სასაცილო არ არის სასაცილო ჯერ გადაცემები როა ტელევიზიით სხვადასხვა არხებზე ერთმანეთში ლაპარაკობენ კივიან წივიან თითქოს არავინ არ არსებობს და არ არსებობს მაყურებელი მსმენელი არავის ანგარიშს არ უწევენ ეს ყველაფერი დაპროგრამებული ხალხია სიყვალენი ერთად და მაგის გარდა კიდევ იცით რა ერთი რაღაც მინდა თქვა კიდე თუ ზედმეტი არ გამომივა იმდენი ქნეს წლების განმავლობაში აჩვენებდნენ ამ სექსუალურ კადრებს კინოებს რაღაცეებს ნუ იყო კანალები ასეთი ადრე შევარდნაძის პერიოდიდან მოყოლებული ძალიან ბევრი ადამიანები დაიღუპა და რატომ
ერთი რამოდენიმე შემთხვევა ვიცი, რომელსაც ასაკოვანი ქალები აყვნენ ამას, მარტოხელა ქალები, რომელსაც უკვე წნევებიც ჰქონდათ, გულიც აწუხებდათ, ტახიკარდიაც ჰქონდათ და მარტო რო ცხოვრობდნენ, საცოდავები უყურებდნენ, ღამეები არ ეძინათ, ხო და რაღაც ისულელეები ჩაიდინეს, მე ერთხელ მეზობელმა გაეხუმრა იმ მეზობელს, რომ შენ ეგ მოგიღებს, იცოდე ბოლოსო და ასე ყველაფერი აგიხდეთ, როგორც ესე იგი დილის, მეორე დილის 12 საათამდე ეს ქალი არ გამოჩენილა და მე იპოვეს მკვდარი ვანის ოთახში და იმის სააბაზო ვანის ოთახსა და სანიტარული კუთხეს კარებში დავარდნილი. ესე იგი ღამის 3 საათი ამდგარა თურმე. ხო და ეხლა თქვენ მიხვდით, რასაც აკეთებდა ის ქალი. აი იმ ფილმების შემხედვარე და მე ეხლა ამას თქვენთვის კი არ ვამბობ. მე ვამბობ ამას იმ ასაკის ქალებისთვის, რომლებიც არ შეცდნენ, მედიცინაში ვერ ერკვევიან და 45 და 50 წლის შემდეგ ასეთი რამეები არაფრით არ შეიძლება, იმიტომ რომ ემოციური დატვირთები, წნევები, რაღაცა ეტყობა ჩავარდა კოლაფში, არავის არ გაუკეთებია მისთვის, არც გამოკვლევა, არც დაუყვანიათ არამიანში, რომ გაეჭრათ რა მოხდა, როგორ მოხდა. ძალიან ჯამრთელი ქალი იყო, ეგ იყო, რომ ასაკი ჰქონდა ეხლა 65 იყო გადაშორებული და გულს უჩიოდა ხოლმე და ხან აჩქარებას მაჯისას და თურმე გენაცვალი დილის 4 საათამდე არ დინავს და თუ შეიძლება ფორმატი არ გვაძლევს დიდი ხანს, ძალიან დიდ ხანს კაცრავად ვერ მოგცემთ ხოლმე დიდ დროს, იმიტომ რომ სხვა ზარები შემოდის და უნდა შემოუშვათ სხვა ზარები, სხვა სასუნა მიეცეს საშუალება. ბოდიში ვიხდით ალბათ თქვენ ყოველთვის გვირეკავთ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. Модит скайпით არის, მაგრამ თუ დახანი თუ გავაგზავნოთ საუბარი და მე სკაიპით შემოვხვდით ზარიდან. იცი მესმის ახლა ტკივილიც გასაგებია, მაგრამ ერთი მომენტიც არის, რომ არის იურიდიული ფორმა, ახლა იქ საუბარი იყო იმაზე, შეიძლება ხსენებით ესე ასე თქვა, ჩვენ გვიყვარს ხოლმე, რომ აი ზამაის ახლა ალბათ კალბატონი და ბევრი ასე ითხოვს, რომ ახლა უნდა აი ზამაის აგინო, ანუ ლანძღო რა, ესე ეს რა თქმა უნდა არ არის არც ქრისტიანულად მხილების ფორმასთან ახლოს და არც ისე კიდე ინტელექტუალურად დახვეწილი ფორმა არ არის, რომელიც არც მომგებიანი ფორმა არ არის კიდე. იგივე დასავლეთის ღირებულებასთან დაკავშირებით და იგივე ამერიკული უნდა იყოს აუცილებლად მხილება, ზუსტად კერძოდ აი ამ მორალური და ზუსტად იმ კუთხით, რომ ეს ამორალური კანონიები და კანონიზაცია, რომელიც მსოფლიოს მოედო უკვე ვირუსივით, ხო, რომელიც არის მთლიანად სულის წმედი, ამ თემასთან დაკავშირებით ყველაფერი უნდა იყოს რეალურად თქმული, თუმცა მე კიდევ ვიმეორებ, რომ აი არის მომენტები, სადაც მე რეალურად ხედავ, რომ იქ ხალხი თუნდაც იგივე აი ამ ელექტრონულ ბანკებთან დაკავშირებით აი ქვეყნები მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გარკვეულ თქვენ თუნდაც ადევნებთ თვალყურს, ხო, ტელევიზიით ყველა და რა ხდება იგივე საფრანგეთში და თუ ერთკესიანთა ქორწინება და, მაგრამ ამ აიდიზაციასთან დაკავშირებით, ხო, აქვთ გარკვეული ასე ვთქვათ პოზიცია. თუ კონტროლთან დაკავშირებით და მე გაკურებული დავრჩი, როცა ასე ვთქვათ, მე ახლა მაგ ფაქტით არ ვლაპარაკობ იმასე, კათოლიკების მხადაგებელი ვარ და დასავლეთის ასე ვთქვათ პროპაგანდას უწევ, არამედ იმიტომ ვამბობ ამას, რომ ისინი მიუხედავად თუ ამას დგამენ ნაბიჯებს, ჩვენ მართლმადიდებლებს მეტი მოგვეთხოვება და ამ კუთხით ცოტა უნდა გამოფხიზდეთ და ამასთან არის, ხო, ამაზე გვაქვს ჩვენ საუბარი, მაგალითები როცა მოყვოს და არის თქვათ მაგალითად იქაც ჩვეულებრივ აი ამასთან დაკავშირებით, აპოკალიფსთან დაკავშირებით, აი იგივე ვერიჩიპი და ეს ელექტრონული სისტემა, როცა ადამიანში იმპლანტის სახით შედის, პირდაპირ უკავშირებენ ისინი ჩვეულებრივ, არის ძალიან ბევრი აბსოლუტურად თვითონ YouTube-იზეც დევს ამაზე ძალიან ბევრი მასალა. უბრალოდ რა აქვთ ერთი, აი წეგამ თქვენ რომ ზანეთ, რომ აი ეს გაუბრალოება ხდება, ერთი ის ნახე, რომ აი ესე იგი არის ყველაფერი აბსოლუტურად სიმართლე ნათქვამი, რომ ეს მოვა, რომ ეს არის ანტიქრისტის ბეჭედი ყველაფერი და უცბად არის თარიღი დასმული, რომ ეს მოხდება, თქვა 2012 წლის რაღაცა რიცხვში. მე იგივე კადრები ვნახე, თითქმის იგივე, მე მგონი რომ ერთი ხელწერა იყო და არის გაკეთებული, რომ ეს მოხდება 2013 წელს. ანუ ეს უკვე არის ხელწერა იმისი, რომ ეტყობა ეს მასალები რადგანაც გახშირდა. ანუ ეს მეორე მხარე ეტყობა მუშაობს იმაზე, რომ ეს რიცხვი, ხო, რიცხვი გააკეთონ, ისე რომ ეს ხალხმა ხალხში დათესონ ეს უნდობლობა, რომ ეს არის ჭორი, ეს არის მოგონება, რომ აი წინა წელსაც იძახდნენ და არ მოხდა, აი წელსაც იძახდნენ და არ მოხდა, რომ ეს აბსოლუტურად აი ეს შეგნებულად მუშაობა, რომ რეჟისორი ვარ თვითონ და ვხედავ ამას თვითონ აბსოლუტურად, რომ ხო აი ამ კუთხით არის ნამუშევარი რა, თვითონ კი თვითონ ვიავრცელებენ ამას, კი თვითონ არის
არის ნამუშევარი და ტიტულის სტატუსაც ლევენ რომ თითქოს რაღაც ფანტასტიკის პერო გახდეს ეს ყველაფერი და თან დასაკეთებენ იცით აი არსებობს კიდე ერთი ზაიდგეისტი ესეთი თქვათ ორგანიზაცია რომელიც უშვებს ამ ვიდეოებსაც ასევე და ძალიან ეშმაკურ ძალიან გველურ ეშმაკურ გზას იყენებს რა შეიძლება იცით აი აიღებს 95% ინფორმაციის რომელიც მართალია და 5% ჩაუშვებს ტყუილს განიგეთ ეს უთა სატანისტურია ეს შერეული სიცრუე ხო სიმართლე ნარევი ტყუილი ხო სიტყვაზე ან თქო იგივე სიცრუე ნარევი სიმართლე ან 95% მართალია ეს ყველაფერი და ავტომატ ეს ზუსტად ეს ასე თქვა მოქმედებს ადამიანზე მოქმედებს ადამიანზე და ის 5% მაგალითად ქრისტიანობაზე უთყავს ანუ რელიგიას და წმენას და ღმერთის მიმართულებას უთყავს გამიგეთ რომ აი ათეიზმი დაითესოს და ეს იქნება იმიტომ რომ მე ხალხს ზოგ ჯერავს იმიტომ რომ აი ეს ამას თუ სიმართლეს ლაპარაკობენ ეტყობა ესეც სიმართლეა გამიგეთ აი ეს ძალიან ეშმაკური გზა არის ყოველ შემთხვევაში ეს ზოგადად ამიტომ მე ყოველას მოუწოდებთ აი ვინც უფრო მეტი იცით ვიდრე ჩვეულებრივმა ადამიანმა თქვა დღეს საქართველოში აი ამ მიმართულებით ხო გაფრთხილდით იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტყუილიდებს მასალა ინტერნეტში და ზოგი შერეული სიმართლეა ზოგი შერეული ტყუილი და ასე შემდეგ და ამიტომ უნდა ფრთხილად იყოთ ხა მე დიდი გამოცდილება მაქვს უკვე და ვიკვლევდი წლების განმავლობაში მე სტატებში ცხოვრობდი თქვენი ცით ჩემო ძვირფასებო და შესაძლებლად განათლებაც მივიღე როგორც ევროპაში ისე სტატებში და ანუ მე ჩემთვის ადვილია უკვე მეტნაკლებად ტყუილის დადგენა და სიმართლის დადგენა და თუ გეკნებათ შეკითხვები და ასე მოგწერეთ Facebook-ზე დაგვირეკეთ ჩვენ შევესწებით რომ მაქსიმალურად შეგიწყოთ ხელი და გიპასუხოთ და ასე თქვა სტოპზაზე დაგაყინოთ შეძლებს დაგვარად მაქსიმალურად არის ბევრი სიმართლეც ინტერნეტში არის ტყუილიც და ასე რომ უნაფრთხილად უნდა ვიყოთ რომ რაღაც ფანატიზმში არ გადავარდეთ რა ანუ რაც თავარია ადამიანს თუ ასე თქვა პირველ რიგში ჩვენ წმინდა ძალიერება გჭირდება ჩვენი და ჩვენი ზნეობრიობის დაცვა გჭირდება და ჩვენი ქართული იდეოლოგიის წამოწევა გჭირდება ქვეყანას და არა შიში ცხოვრება არა შიში ცხოვრება ეგ არასწორი გზა არის შიში კი არ უნდა ვიცხოვროთ ჩემო ძვირფასებო სიფრთხილე სხვა რაღაცაა შიში სხვა რაღაცაა შიში ეს ქრისტიანობას ამას არ უყურებს დადებითად პირიქით ბოროტის გზათ მიიჩნევს შის ქრისტიანობას შიში ცისა გვაქვს ეს ხო შიში უფლის დავისდაო და სიფრთხილე სხვა რა ამეა გველური სიბძნეს მოითხოვს ჩვენგან ქრისტიანობა და სიფრთხილეს მოითხოვს უბრალოდ აი ეს არის და ჩვენი წმენის და ზნეობრიობის გაძლიერება და ქართული იდეოლოგიის გაძლიერება ქვეყანაში გამიგეთ სულიერების პატრიოტიზმის წამოვა ქვეყანაში პატრიოტულად აღზრდა შვილების და არა მარტო მშობლიური სიყვარულით, არამედ ღვთიური სიყვარულით აუცილებელია, იმიტომ რომ მშობლიური სიყვარული ბავშვისთვის არ არის საკმარისი, არსებობს ღვთიური სიყვარული თუ აღიზარდოს ბავშვი გამიგეთ ამას აღნიშნულობ. და ეს მოდი Skype-ით შემოუშვათ, ბატონო ზაზა არის და მე გავაკეთე. ეს სინოდის განჩინებებზე შევლაპარაკოთ. კი, აუცილებლად, აუცილებლად, მაქსიმალურად ასაც მოვასწრებთ. პირდაპირ ერთერთში ბრძანდებით, თუ შეიძლება მოკლედ გითხარით. მოგესალმებით, Skype-ით, პირდაპირ ერთერთში ბრძანდებით, Skype-ით. გაითიშა? შეიძლება ვერ შემოდის. გაითიშა, კარგი. მინდა, მინდა, აი ვისარგებლო ეთერით და ასე ვთქვათ, ეკლესიური კუთხითაც გაცნობიერება მოხდეს, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად მოგვიხდა ისეთ პერიოდში და ისეთ ჟამს ამ ყველაფერი ძალიან ფაქიზი საკითხების გამორკვევა, როცა არასებობს მე მგონი ისეთი ქვეყანა სადაც ასე ვთქვათ საშუალო ხელფასი წლების განმავლობაში ისე თამამად რო თქვა და ასე ვთქვათ მეუმატო და დავამრგვალო 50 ევროს და ან ყველაზე ისე ვთქვათ შეძლებული საშუალო ფენა 100 ევროზეც კი იყო წლები ასე ვთქვათ ასე მე გადამხოს ვალუტაში იმიტომ რომ იქ შეათ ვეკითხები როცა ეძახიან იქ რომ აი ქართველები ან იპარავენ ან ესე გასაგებია მე კი არ ვიცავ მათ მაგრამ არ უნდა მოიპარო ასეთ შემთხვევაში და გაჭირვება არ არის ამისი ასე ვთქვათ საბაბი რომ შენ ასე ხელი გიცდუნდეს მაგრამ მეორე კუთხით ხო ისე მეუბნები რომ აი საქართველოს არის ქვეყანა სადაც ჩვენთან აი არის წლების განმავლობაში თქვენთან რო წარმოიდგინოთ ნუ მაქსიმალური რო თქვა 100 ევრო რო კონდეს ასე თქვა კინა პენსიონერს კინა ჩვენ საშუალო ხელფასი რო იყოს 100 ევრო აი წლების განმავლობაში როგორ იქნებოდა და ის ჩვენთან სინამდვილეში 100 ევროც არ აქვს და ბევრი ასე თქვა მაკუთხით ასოციალარია. ხო, ნუ ძალიან ეს ეხლა და იყო პერიოდები შევადგენაზე 10-15 ლარი იყო და ეს იმასაც არა, იმასაც არა. პრაქტიკულად ღვთისანაბარა გადარჩენილი ერე წლები იყო ესეთი რომ ნამდვილად ესე მოვიდა და გაკურებული რჩებიან მერე და მეთქარი აი ამ პერიოდში გამოსული ადამიანები ხო რაღაცნაირად დაუმახინჯდა ზოგს, ბევრმა შეინარჩუნა სიწმინდე, ბევრმა ასე თქვა არ წაუცდა ხელი არაფერზე და თავისი ასე თქვა ოფლით რაღაცით უფალისი არავის არტოებს, რაღაცა ასე თქვა გაიტანა ეს წლები
მოხდა ისეთი ამ გადიდი გამოცდის დროს, რომელიც საქართველოზე დაეშვა და ეს გამოცდა შემთხვევით არ ყოფილა, მოხდა ისიც, რომ ვიღაცას ასე თქვა, წაუცდა ხელი და ეს მეთქი არ უნდა იყოს განკითხვისაგან, თუ ძალიან დიდი სიმართლით შევხედეთ თქო, როცა უხდი მე უფრო ხდებიან ხოლმე და უფრო სიღრმისეულად ანალიზ უკეთებენ ამ ყველაფერს და აი ამ დროს მოგვიხდა ჩვენ და ჩვენ ეკლესიასაც ამ დროს მოუხდა სწორედ მოღვაწეობა და ძალიან დიდი ნაბიჯები იყო იგივე ეკუმენიზმიდან გამოსვლის დროს, ეს პრაქტიკულად ძალიან ასე თქვა, ჯერ კიდევ არ იყო მოციფული და ესე თვალნათლი არ იყო დანახული ამ იმპერიის, როცა საქართველოში პირველი ხმა იყო ამოღებული ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მაგრამ აიდიზაციასთან დაკავშირებით უნდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი პროცესები გამორჩა და რომელიც ასე თქვა უკან არის დახეული, იმიტომ რომ ყველა ეკლესიის სინოდმა, მე ყველა სინოდის ასე თქვა განჩინებას ცნობ თითქმის სამართლმადიდებლოსას, კათოლიკურისას, მაგრამ სამართლმადიდებლოზე მოქმს აქცენტი გაკეთებული, ძალიან მკაცრად შეაფასა ელექტრონული მართველობა და მათ შორის ჩვენ რომ ვიზახეთ, რომ ასე თქვა ბიუროკრატიის და ასე თქვა ისეთი ქვეყანაა თვითონ რუსეთი და ხშირად ვახსენებთ მას, ამის წინ თვითონ პატრიარქმა კირილმა ძალიან მკაცრი განცხადება გაუკეთა სახელმწიფოს, რომ ალტერნატიული საბუთების დაშვების აუცილებლობასთან დაკავშირებით. ძალიან მკაცრი, მთლიანად მხილებულია იქ, იმიტომ რომ შესწავლილიც არის, მხილებულიც არის და პატარა ამონარიცაც წავიკითხავ, რომ მისი გადაწყვეტილებებიდან, რომ რადგანაც პერსონალური ინფორმაცია ფლობს და ქმნის არამხოლოდ ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაში, არამედ მის სულიერ სამყაროში შეჭრის საშიშროებას, ეკლესია უერთდება მოქალაქეთა მიერ გამოხატულ სიფრთხილეს. ამას ასხადებს თვითონ ეკლესია. სახელმწიფოს მიერ გაცემული საბუთები არ უნდა შეიცავდეს ისეთი სახის ინფორმაციას, რომელიც გაუგებარი იქნება მფლობელისათვის. ასევე ისეთ სიმბოლოებს, რომლებიც მორწმუნეთას ზნეობრივ ღირსებებს შეურაცხყოფს. ეკლესია ამ საკითხებზე დიალოგს აწარმოებს რუსეთის, უკრაინის, ბელორუსის, მოლდოვის, ყაზახეთისა და სხვა ქვეყნების სახელმწიფო ორგანოებთან და მოუწოდებს მთავრობას, რომ დაუშვას აი ეს ალტერნატიული საბუთები. უკრაინაში იგივე რადას მიერ გადაწყვეტილი 2002 წელს, ბელორუსიაში გადაწყვეტილი, საბერძნეთში ჯერ ისევ პროექტის ზონაზე დგა ეს საკითხი. ერთადერთი მინა დავამატო, რომ იქაც საუბედუროდ რა ხდება საფრანგეთში, როცა გითხრეს, რომ აიდი ბარათები არსებობს ამ ქვეყანაში, ოღონდ არა საკუთარი მოქალაქეებისთვის, არამედ ჩამოსული ტოლვილი ადამიანებისთვის. ესე იგი, იქაც პრაქტიკულად ცუდ მდგომარეობაში ვიმყოფებით ჩვენ თვითონ. ამიტომ ძალიან ასე, იმიტომ რომ ეს ეთყობა რაღაცა იმასავით არის, რაღაც გეგმასავით უსრულებენ რაღაც, ესე როგორც ვახსენებთ ჩვენ ამ სოფლიო მთავრობას, ოღონდ ალბათ იმ დაბიო ხალხის ხარჯზე, როგორც ისინი გვიწოდებენ, და ისეთი მესამე თუ მეოთხე კატეგორიის ხალხზე, რომელსაც ექსპერიმენტებს ატარებენ და რომელსაც ასე თქვა აი ამ კუთხით უკეთებენ, თავიანთ მოქალაქეებს იცავენ ამ კონტროლისაგან, ესე ფსუბუკად რო ვთქვათ. ხო და აი სამწუხარო ფაქტია, რომ ჩვენ ორმაგად გვმართლებს დღესდღეობით გამოგუძება ამ საკითხების მიმართ და ჩვენ ეკლესიას მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო ხმამაღალი ხმა ეკუთვნის ამ თემის ზუსტ შეფასებასთან დაკავშირებით. ძალიან იდეალურად ზუსტად არის გაკეთებული, მე უფრო იობის ქადაგებებში კომისიის თავმჯდომარე იყო თვითონ ამ ყველაფერთან დაკავშირებით და ძალიან დიდი გულისკივილი იყო კიდე, რომ ჩვენ თვითონ აი ამ აქციები უკვე მე 40 აქციას ითვლიდა, მიუხედავად ხალხმა შეიძლება არ იცის, იმიტომ რომ ტელევიზიები ამ ბოლო დროს თუ აშუქებენ ამ თემებს, მთელი ამ ბოლო წლების განმავლობაში მუდმივ ეტაპზე მედის ხელმოწერები, მუდმივ ეტაპზე მედის ახალ ხალხს გონ ეს ხელმოწერები. ხელმოწერები ზეთეთი ინფორმაციის შეტანის წყაროა, რომ ადამიანებს არ უკვე ვაგებინებ მასზე ხელსაწყოს, პასუხისგებელი ხდება ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ეს მარტო რაღაც ფანატიკური დამოკიდებულება კი არ არის, რომ რაღაცა ხელმოწერა. ყველამ იცის, რომ ამ ხელმოწერას ანეთა ბუკლეტები, დისკები, რა ვიცი, სხვადასხვა კუთხით ამ ინფორმაციები თვითონ რევლის და მართლმადიდებლების მიერ და მოძღვრების მიერ ცელდებოდა მთელი ამ ბოლო წლების განმავლობაში. და ძალიან კიდევ მინდა ერთი რამე იცოდეს ჩვენმა აყურებენ, მაგრამ ცენზურა თვითონ სუსოცრა სხვა რამეა და თვითონ ეკლესიაში ძალიან მე დარწმუნებული ვარ დიდ ნაწილს შიგნით, ხო, არა აქვს კარგი დამოკიდებულება აი ამ პირადობის მოწმობებთან დაკავშირებით. და ეს გამოხატული იყო იუსტიციის ამნისტიასა, ვისაც თქვენ ბრძანდებოდით კიდეც ამ ყველაფრის მომსწრე და დამსრე. მაგრამ სამწუხაროდ ყოფილ მთავრობის დროს მოახერხა ყოფილმა მთავრობამ, რომ ეს გეგმა ძალიან ისე შეესრულებინა, ასე ვთქვათ, ძალიან ასე მე მგონი რომ იქ როგორ მიდის საუბარი, იცით რომ იქ სხვადასხვა ევროპული ძლიერი ქვეყნები თუ იცავენ თავიანთ მოქალაქეებს, აქედან მე მგონი ესეთი შთაბეჭდილება დამჩა, რომ ჩადიან სახელმწიფოს მართველები და ესეთი სახელმწიფო აი ჩვენ ხალხს ჩვენ ხალხს რა გაუკეთოთ კიდე, აბა რა ექსპერიმენტი ჩაუტარეთ, ხო რა აი კიდე რაღაცა თანხა გადმოგვირიცხეთ, რაღაცა ეს გვიქენი და რასაც გინდა იმას უზავთ ჩვენ ხალხს, რა გინდა რა შევჭამოთ, რა შევწვათ, შევუხარშოთ, რა გაუკეთოთ, ერთი როგორ დავიმონოთ კიდე უფრო მეტად. სამწუხაროდ ეს კიდევ რომ გრძელდება ეს პროცესი, ხო, კიდევ იმეც ვიქონიებ რაღაცა პროცენტს, რომ
რომ გამოსწორდეს ეს ყოველივე, მაგრამ რასაც უყურებ დღესდღეობით, ეს არის საშინელი თუნება. ჩვენ ამას თუ ადამიანები წარწმდნენ, ესეთი სიმართლე გითხრათ, რაც საქართველოს გაერთიანებას კი არაფერი არ იქნება, მე ყველაზე დიდი ქართველი კაცისთვის სპეციალურად. თუ ადამიანმა სული გაყიდა, ჩვენ მესამე გამოსცა რომ გავიხსენოთ უფლისა, რომ მთელი სამყაროს აძლევს ბოლოში, ეს მაგას როგორც ვერ ცნობს ის შეურაცხად მდგომარეობაში თვითონ ქვეყნის მფლობელს ეუბნება, რომ ყველაფერს მოგცემო, უფრო შენ დავარდიო და თაყვანის მეც მე და განვერ ჩემგანო მართლიკუნ სატანაო. ისე რომ ჩვენ უნდა ამ დროს იცეთ და ძალიან ისე თქვა შეურყევლად ვიდგეთ და ჩვენ ძალიან ისეთი მორიდებით გვინდა რომ მოწიწება გამოხატოთ ყველა იმ იერარქისადმი ვინც ამ თემაზე ხმას იღებს და მორიდებით კიდევ თხოვოთ იმ ადამიანებს ვინც ასე თქვა რომ აი ძალიან ასე თქვა ხმამაღლა კიდევ ერთხელ ითქვა ჩვენი სიდონის მიერ ამ თემებზე უფრო სამართლებრივი კუთხით და განხილვის კუთხით იქნეს ამოღებული ხმა რომ ხალხი დღესდღეობით დისკრიმინირებულია ვერ იღებს ამას და ულოკმაპურად არის ამ დროს მორალური უფლება არ აქვს რომ ეკლესია გულში არ დაუდგეს ეს ადამიანებს და რუსეთის სინოდის ერთადერთი რამე მომეწონა კიდევ რომ იწყებს საუბარს იმის რომ ეკლესია რომ არ გაიხლიჩოსო ამის გამო ვალდებულიაო მთავრობაო რომ გააკეთოს იმიტომ რომ ეკლესიაში განხეთქილება არ მოხდეს ჩვენთან პირიქით არ ქმნის ზოგი ამას აი ძარია მოდი შემოვუშვათ სხვა შორის და სანამ შემოვუშვით ერთ წამი დავამატებ რაღაცას თვითონ ის ფაქტი რომ სახელმწიფო ესე აძალებს მოსახლეობას ხო ამის აღებას ეს უკვე ეჭვი ეს უკვე ფაქტიურად ფაქტია რეალურად ფაქტები მე ვიცი ფაქტები რომ მამაღლა ვერ იცი ეს ხო ამას მნიშვნელობა არ აქვს რატომ მისიდაც ვიცი უკვე და ეს არის მნიშვნელოვანი იმ ხალხის ვისაც არ ჯერა ჯერ კიდე სოფლიოში რა ხდება და ვერ ხვდება რა ხდება აი იმისთვის უკვე აშკარა ფაქტი უნდა იყოს ეს ძალიან საეჭვო მოვლენა უნდა იყოს თორსა აგაძალებენ რატო რა პრობლემა რა არა გვაქვს აი დიბარათები არა გვაქვს ჩულები მოწმობები თუ რა რა პრობლემაა და აქამდე რა ვერ ვარსებობდი და კონტროლი და პრობლემა არისო რა პოლიციას რო გაგაჭირებს და არც პასპორტი გაქვს და არც პრავა არა გაქვს ხო სიტყვაზე არც მათ მოწმობა არა გაქვს გაგაჭირებს და კომპიუტერში და აკრიფავ შენ გვარს და ამოაგდებს თუ შეიძლება შენ სურათს ყველაფერს და რა არ არის ამის კონტროლი ძალიან ბევრი საუბარია და ნებისმიერ ნოტარიუს შეუძლია დაადგინოს ვინ ხარ და რა ხარ და საცხოვრობ და ასე შემდეგ ეს არის აბსოლუტური ელექტრონული მონობა ტექნოტრონული მონობა და ყველა ინფორმაციის ერთ ადგილზე რომ მოიყარო ყველა ინფორმაციამ რომ ადამიანი ადვილი დასამონებელი გახდეს თავისთავად ფულის ერთეული სამოღებით დასრულდება ეს ყველაფერი. სწორი ბრძანდებით, აბსოლუტურად. აი Skype-ში შემოვხვათ ბატონოზას და მერე გავაგზავნოთ. პირდაპირ ეთერში ბრძანდებით Skype-ით თუ შეიძლება ისაუბრეთ საღამო მშვიდობის. უკაცრავად რომ გალოდინეთ. კიდევ ხომ არ გაგუთიშა, მე მგონი გაიტიშა, ხო ისე, ობჟალ ვალოდინებს ადამიანები ძალიან დიდი ბოდიში ფიქტი. მე დაახლოებით ვიცნობ კიდე სამ ხალხის კითხვებს, ისე რომ ჩემთანაც უამრავი კითხვები არის Facebook-ზე დაგროვილი და მინდა რომ ერთიანად რაღაცნაირად ხმა ხომ არ არის დაწერილი. მოვასრო ამ ყველაფერთან დაკავშირებით და მადლობელიცავა, რომ ეს დაგვირეკეთ კიდევ ერთხელ და შემოგვიშვებთ, აუცილებლად მაშინ შემოგვიშვებთ. და მე ძალიან მახსოვს პრემიერ მინისტრი როცა თქვა ძალიან ერთადერთი ჩემთვის მოსაწონი იყო რომ ის ყოველთვის ხას უსვავდა აი ამ ფარისევლობის ფარსა და სინამდვილეს შორის ძალიან ასე თქვა ის და თუ ეს გზა ისე გაგძელდა ეს ყველაზე დიდი ფარსი იქნება თუ ეს მარტო პოლიტიკური ასე თქვა ხალხი მოატყუეს იმით რომ ერთი მთავრობის წევრები ან დაიჭირეს და ამით გაართეს და ამ შოუებით გაართეს ხალხი და ძირითადი მიმართულებები დატოვეს ეს აიდიზაცია სოდომიზაცია ეკლესიის ძინამდე ბრძოლა მცირე რელიგიათა ასე თქვა მასმედებლების ხარჯზე მათი უფლებების გაზარდა და ასე თქვა რაღაცა ესეთი მირაჟები თუ კიდევ გაგძელდა ხო ეს გამოდისო კიდევ უფრო დიდ სიცრუეში და უფრო დიდ სიცრუეში აღმოჩნდებით, რასაც პრაქტიკულად ვებრძოთით, რაც ძალიან სამწუხარო ფაქტი იქნება, თუმცა რაღაცა ჩვენი ტელეფონის ნომრები, ჩვენს სპენდას და მაყურებელს, ჩვენი ტელეფონის ნომრები უცვლელია 2388105, კიდევ ერთხელ 2388105 დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში და დაგუშვით შეკითხვები. დიახ, აი სამწუხაროდ ბატონ ზაზა, მთელი ეს აი ზამუდი ზარია შემოუშვათ და მე შემოუშვათ ზარი, თქვენ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით, ისაუბრეთ. ისაუბრეთ. ა ისაუბრო? დიახ, დიახ, ისაუბრეთ. გამარჯობათ. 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 ზაზასთან მაქვს ერთი შეკითხვა. კი ბატონო. კი, ბატონო ზაზა, გამარჯობათ. რა თქმა უნდა, ვეთანხმებით ყველანაირ იმას, რომ ეს აი ბაიტაცე უნდა ის იყოს, რა ქვია, აი გზალოს კი არ, საერთოდ უნდა იგზავნოს მას, მაგრამ მე თქვენთან კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს, თუ შეიძლება, რომ თქვენ დაუწიოთ იქნება რადიო მიმღებს ან ტელევიზორს, იმიტომ რომ ტელევიზორი ტელეფონის საშუალებით გვისმინეთ მხოლოდ და მხოლოდ, იმიტომ რომ მეორდება ხმა. არის მის? არა, ისმის, მაგრამ ტელევიზორს დაუწიეთ ან თუ რადიოს დაუწიეთ, იმიტომ რომ მეორდება ხმა, გამიგეთ, მარტო ტელეფონის საშუალებით გვისმინეთ. აჰა, გასაგებია. კი, ვეთანხმები ბატონო ზაზა, ყველაფერს რაც მაგალითად ხდება, აი ჩვენთან ეს აი დიბარაცია, აი დიბარაცია, საპოლიციაც თუ იმაშვებია.
Ასე ჩიპირება და ეს ყველაფერი უნდა მართლა მოახდინოს საქართველოს. არის ნამდვილად ესე. მაგრამ ერთი კითხვა გაქვს თქვენთან, აი ეს 17 მაისიდან საერთოდ რომ მოხდა აი საპატრიარქო ტელევიზიის დახურვა, რატომ მოხდა? შეიძლება ამაზე გამცეთ პასუხი. მე ჩემ ზოგად პასუხს. მადლობ ზარის. კი, აი ზოგადი პასუხი მაინტერესებს თქვენ. კი. როგორც საქართველოს მოქალაქე და აი მადლობა რიჩვენ. კი ბატონო. მადლობ. საერთო საერთო ზეწოლა ეკლესიაზე რა თქმა უნდა იყო, ეს ამაზე ჩვენი გაზეთები აბსოლუტურად იმ პერიოდისთვის ავიცი ხანდახან მიკვირსკიდეს თქვა უმეთმაც შეგვაძლებინა, იმიტომ რომ თქვა პროფესიით არა ვარ, ესეთი ტიპის ადამიანის არა ვარ, უფრო თავისუფალი, ასე ვთქვათ, რაღაც გადაღების თავისუფალი, რაღაც ჩანაწერების ტიპის ადამიანი ვიყავი, უფრო და ესეთი რაღაც იზოლებით რეჟიმში მოგვიხდა იმ პერიოდში, რომ ნუ გაუბედეთ კიდეს მხილება ჩვენ ცოდვილმა ადამიანებმა, იმიტომ რომ სხვანაირი გზა თითქმის აღარ დაგვიტოვეს და იყო ესეთი კუთხით, რა თქმა უნდა, და ეკლესიაზე იყო ძალიან დიდი ზეწოლები, რა თქმა უნდა, ეს სწორედ იგივე იმ აიდიზაციასთან დაკავშირებული ის კანონიც იმ პერიოდში და მცირე რელიგიის კანონიც, რომელიც საწყისი იყო ამ ყველაფრის, 17 მაისს უსრებდა წინა წლის 2011 წლის 10 ივლისი, როცა ხალხი გამოვიდა თითქმის იმდენი თუ მეტი არა ნაკლები არ იყო ნამდვილად, იმიტომ რომ ეს მცირე რელიგიათა კანონიც სწორედ ამ თემების ირგვლივ ხდებოდა, იმიტომ რომ მეცაგან დავასახელე სამი კომპონენტი, რომელზეც დგას ეს სოფლიო აი ეს იმპერიული ძალა და ამას თავისთავად ყველაზე დიდი ზეწოლა ხორციელდება პირველ რიგში ეკლესიაზე, იმიტომ რომ ეკლესიას იციან ქვეყანა, ტრადიციული ქვეყანა, მართლმადიდებლური ქვეყანა, ყველაზე დიდი ხმა რაც კიდევ ყველა ტელევიზიამ იგუგუნოს მაინც ეკლესიაში გამოსული ჩვენ უწმინდეს ხმას, ყველა ტელევიზიას და ყველა მასმედიას ახშობს, იმიტომ რომ აქ თვითონ გულში და სისხლში გვაქვს ეს გამჯდარი და ეს მიყურება თვითონ ამ იერარქისადმი, ეს თვითონ ვიზის თვითონ გენეტიკურად და ეს ახლა ამისი მოშლა ესე ადვილად არ ხდება. რაც შეეხება თვითონ 17 მაისის პროცესს, სამწუხარო ფაქტები მოხდა ძალიან ბევრი, მე ვერ ვიტყოდი ახლა, მე პირდაპირ გეტყვით, რომ ერთულოვნება მაინც და მაინც ახლა გამოირჩეოდა ასეთი საკითხების მხილებით და მე პრაქტიკაში პრაქტიკულად არც მაქვს. მე უფრო მგონია, რომ ეს საკითხი იყო თუ რადგანაც ამ თემაზე არა ვარ მოსული, მაგრამ ახლა ძალიან გაინტერესებს. წინა მთავრობის დროს ამ ტელევიზიას ჰქონდა ვალი, მე პირდაპირაც გეტყვით, მე ცოტა ასე ვთქვათ, ნაწყენ ტონიც მქონდა და ამას ხშირად გამოხატავდეთ კიდეც. ერთულოვნების ტელევიზიაზე ხშირად ნაციონალური იმდროინდელი მთავრობა ახერხებდა აიდი ბარათების რეკლამის გაკეთებას, ხატმებრძოლთა ასე ვთქვათ რეკლამიზაციის გაკეთებას და პრაქტიკულად ბევრი აღარ აკლდა, რომ ბევრი საკითხები ძალიან ისე იწყებოდა ხატის განთავისუფლებით, თავდებოდა ბოლოში, რომ მუზეუმში უფრო დაცულია სიწმინდეები. ეს იმდროინდელი ხელწერა იყო და ვერ გეტყვით, რომ მაინც და მაინც ამას უკავშირდება, რომ ვთქვათ ერთულოვნებაზე რაღაცა ასე ვთქვათ მზადდებოდა, რომ ამასთან დაკავშირებით გადაცემა მომხდარიყო. მეეჭვება ეს ფაქტი მომხდა, მე მგონი უფრო იმ ვალთან დაკავშირებით, წინამთავრობა პატიობდა და ამის ხარკად გონებ თვითონაც ხმამაღლა იზახდნენ ამას, იხდიდნენ ასეთ რაღაც საინფორმაციოებში მათი ასე ვთქვათ მინისტრების და იმდროინდელი განათლების და კულტურის მინისტრების რეკლამირება მიმედიოდა ყოველ საეკლესიო არხის გადაცემებზე. ხო და მე მეპარება ეჭვი, რომ აქ იმის გამო დაიხურა, რომ ასე ვთქვათ რაღაც საეკლესიო ზეწოლა. თუმცა მეორე მომენტით შეიძლება საშიშროება იყო იმისი, რომ ახლა რადგანაც შეიცვალა რაღაც სიტუაციები ამ დროს ამ ერთულოვნებას შემთხვევით არ მოხვდეს ისეთი ხალხი, რომელიც არის პირიქით აი ამ მომხრე, აი ამ თქვათ პროცესების მართლმადიდებლური გაგებით უფრო სწორი დამოკიდებულება აქვს ამ ყველაფერთან დაკავშირებით და შემთხვევით არ მოხდეს ასეთი ტიპის ადამიანების ხელში არ აღმოჩნდეს ეს ერთულოვნება, ალბათ ამისი სიფრთხილეც გარკვეულ ძალებს აქვს ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მაგრამ ერთი არის, რომ ჩვენ ძალიან უშეგვეშინდება, რომ ვაი და საქართველოში ხდება რაღაცა და მთელ მსოფლიოში არსად არ ხდება და აი საქართველოში თუ რაღაცა ხმა მოვიღეთ რაღაცას და ომს დაგვიწყებს, ამერიკა გამოგვიცხადებს, ის გამოგვიცხადებს, ეს არის დაშინებული ადამიანის პოზიცია, ყველგან ყველაფერი ხდება აბსოლუტურად, ყველგან სასამართლოები ცავსი არის საბერძნეთის, ის უჩივიან ერთმანეთს აბსოლუტურად, პარლამენტიდან დაწყებული თუ ვინმე მოატანეს ის, რომ გლობალურ სისტემაში იქ ჩვეულებრივი რელიგია მართლმადიდებლურია და იმათ მხარესა რომელიმე პარლამენტარი დაწყებული პიარ კომპანიებით დამთავრებული ბრალდებებით და ჩვეულებრივი სამშაურო სკამზეც ბევრი მჯდარა სასამართლოში პასუხი გაუწიათ, ისე რომ ეს ჩვენ არ უნდა გვაშინებდეს ამ თემასთან
ამასთან დაკავშირებით და ერთი პატარა თემას მინდა კიდევ მიუმატო ამ ყველაფერს რომ არჩევნები საერთოდ დღეს სპეკულირება რაც ხდება რომ არჩევნები ბატონო გიორგი რომ არჩევნები თითქოს არჩევნებზე ტოლმილებს ურიგებენ და ზოგადად ხო შეიძლება ძალიან მოკლედ თუ შეიძლება სულ რაღაც ერთი წუთი დაგვჭირდა ა რომ რომ ესე იგი არჩევნები თითქოს რაღაცას უფასოდ ურიგებენ ამ ყველაფერს და მეორე ფენას დისკრიმინირებულს ტოვებენ ის ხალხი იმ ხალხს არჩევნები არ უნდა იმ 50000 და დარწმუნებულია 9 მილიონიც არის და მილიონიც ალტერნატივაზე ყველა თანახმა საქართველოში და ბევრი კიდევ არიღებს იმ ადამიანებს არ ჭირდებათ არჩევნებში მონაწილეობა ესეც ხო ფარსია და ესეც ხო სიცრუეა თუ სიცრუეში გამყოფებ და წინამთავრობა ეს ისტორიული სამართლიანობა ხო უნდა სიმართლის გზებით მოვიპოვოთ და არა იგივე სიცრუის გზებით ხო აი ეს არის ჩემი გულის ტკივილი და მადლობა რომ დღეს დიდი მადლობა მომიხდა ამ თემასთან დაკავშირებით. იმალობა თუნდაც მოგზანებისთვის. იმედი არის რომ კიდე შევხვდებით ალბათ კიდე ვისაუბრებით. ერთად დადგება და ერთად გამოვიღვიძებთ. იმედია, გამოღვიძება, ნამდვილად გამოღვიძება ჭირდება და ჩართულობა ჭირდება ჩემო ძვირფასებო. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე. კი, ყველა დაკავებულები ხართ, ყველა თქვენი საქმეები გაქვთ, პრობლემები გაქვთ, სავსე ვიცით, ყველას გვაქვს ეს გამიგეთ ძნელები, მაგრამ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის საერთო ჩვენი ქვეყნის საქმე, ჩვენი მომავალია, ჩვენი შვილები და ჩვენი შვილიშვილები და მომავალია ჩვენი ქვეყნის, გამიგეთ. ეს უმნიშვნელოვანესი, ეს ამაშიც უნდა ვიყოთ აუცილებლად ჩართული და ჩახედული და უნდა ვადევნოთ, თვალყური და ვაკონტროლოთ ხელისუფლება. ეთერში იყო მე გახდით მე გიორგი გერმანიძე, საავტორო გადაცემით თავისუფალი თემა. როგორც ყოველთ ციცით ჩვენი გადაცემა გადის ყოველ ორშაბათს და აღმშვიდობებით მომავალ ორშაბათამდე. გაგაბზანდებოდეთ.